გამარჯობათ ქარბატონებმა და ბატონებო. დღეს ვაკეთებ ჩვენ ვიდეოს სერვერს, რა ქვია? ო, მაქს სერვერის გახსნას გრანდიოზული ფეივერვერი. კით ესე იგი 3 2 1 Ролет мне выиграет, не давай. აი ისროლეთ ხა მე რო უსვამ. ეხა ყველანი მოდით, მოდით დადექით ფოტო გადავიღოთ. მოდით ა სელფი გადავიღოთ, ჩემ უკან და მოეწყეთ ყველა. ჩემ უკან მოეწყეთ ლამაზად. ჩემ უკან მოეწყეთ სელფი გადავიღოთ. ჩემ უკან მოეწყეთ 3 ჰა 5 4 გაიღიმეთ ბიჭო რა სახეები გაქვს. გაიღიმეთ რა სახეები გაქვს. გაიღიმეთ. ჯაყმულ, ჯაყმულ გაიღიმე. 3 2 1. Всё, გადაღებულია ფოტო. მე და შე გადავიღოთ და Facebook-ზე დავდოთ. დავა ემოციოსა. 3 2 Всё. Всё, морча сельфаоба. Эха раме гавакетот, а? Моди эха ყველამ დაუშინოთ. Моди эха ყველამ დაუშინოთ ერთმანეთს, давай დაუწყეთ. გეიმოდები გამოიცეთ, მიდი. მოიცა მაგას სარ ვითომ საქმეს ვარჩიოთ, ე? მიდი. ყველანი მოდით მალე მალე მალე. აი ამ ხაზე დადეკით რასაც ჩავანტროვე ხა. რას ე ბიჭონ უმიწყო გაჭ? აუ ესო ბუბა მოკალით რა. ჯერ ვიდეო არ გამომიშვია, ესე იგი, ესე იგი. რამდენი ვართ? ო, რამდენი ვართ მოგროდის სასწაული. ბიჭო, ჯერ ნუ უწყავთ ერთმანეთს, ჯერ ნუ უწყავთ. ხელი არ დამადო. ჯაყმო ხელი არ დამადო. წუპა მოვა, წუპა მოვა, წუპა, სოსო. რა გაწერია? დავაი მიდი ჯაყმუნ. მიდი დავაი დამეთანხმე ხა. მიდი ჯაყმუნ დამეთანხმე. ერთ წამი რაღაცე, ბიჭო ვიღაცა მიიწავს ე? მომკლა ამ არასწორმა. ეხავე მოვალ ერთ წამი წუყვას მოვალ წუყვა. ე ბიჭო მოკალი ეს თორე მომკლე. მომი აბაზმან, მომეზმან. მოდი და სელფი. ე ბიჭო კიდე მკლავს, ბიჭო რა უნდა? კლავს და. კლავს ბიჭო გააჩერეტო. მოკალი. შო ერთი ის არის ხო? მომკლა. კიდე სოსო კიდე. მომი აბა ოქროსას სად არის? Что а уже около сошли до этого. Ас арасцовый сало. Моди ткуй арасцовебо.
დავაი მომია და სადარ. სადაალაგე. Სო აღარ გინა, აღარ გინა, აღარ გინა, აღარ გინა. ეს ისრები როგორ მოვიშორო? ისრები როგორ? Σωσο μόδι σέλφι. Μόδι ζόμπερ θα είχατε κατάλληλο σέλφι. Σωσο μόδι ακ. Σωσο. Μόδι ακ, μόδι ακ σέλφι κατάλληλο. Ουκ αντάμι δεκί. Ουκ αντάμι δεκί. Καί γίμε. Σω εγκάρι κατάλληλε. Μόιτσα ήρθει κείτε. Αι λζί. Μόιτσα με σκάλληλο. Gadao qaro isini. Sami, ori, erti. Gadao. Modi ekha shens modi chemizma uqaro gevkhar jofa modi. Chai rato qlao bicho. Movides erti katsu gadao bicho. Modi ekha zevidan, e zevidan modi ai ukan damidek, ukan damidek. Ukan damidek. Ubicho ukan damideki. Ese igi. Kalbatoni uda batonebo dgheistvis es iqo. Chveni serveri gaxsnilia da ips moaqoleb videos bolos. Kargad mzandebodet. Da am videos me dges davasruleb. Soso modi ak. Tsamo tsamo. Am videos me dges davasruleb. Σωσο σικουδίλη τα ουσουλε πάνω βίντεος με δρες του αν σωσο τα ουσουλε πιέ μη σικουδίλη αν με μου κουδί σαν του χαλ κάργα τζάνε βοδέ τα βετνιέρ κραφτερό βασίσουλε αω ιεμ βίντεο